და ისევ სტიქია თბილისში და რამდგომარეობა ამ წუთისთვის დედაქალაქში, სადაც რამდენიმე საათიანი გადაუღებელი წვიმების შედეგად ქუჩები და სარდაფები დაიტბორა. Პირდაპირ ეთერში ვრთავ თბილისის მერის მოადგილეს ანდრია ურუშაძეს. საღამომშვიდობისა, ბატონ ანდრია. გამარჯობა. ბატონ ანდრია, ხომ არ შემოსულა შეტყობინება დაზარალებულების შესახებ? Მიდაგეთხათ, რომ პირველ საათში ძირითადი პრობლემები შეიქმნა ისნის მეტროს ტერიტორიაზე, ვაკესალურთალოს გზაზე, მაგრამ დღეისათვის პრაქტიკულად ყველა სანიახვრე გაწმენდილია, მოწესრიგებულია. Არის პრობლემები სხვადასხვა ქუჩებში, სადაც დაიტბორა მოქალაქეების სარდაფები, მიმდინარეობს მუშაობა. Ამით თვითონ მივდივარ ქვალიაშვილის ქუჩაზე, მუშაობს საგანგებო სიტუაციათა სამსახური, ასევე კეთილმოწყობის სამსახურები, გვაქვს კოორდინაციული მუშაობა საპატრულოსა და სამედიცინო სამსახურებთან, ასე რომ ფიქრობ, რომ სტიქია პრაქტიკულად გადაიარა და თუ რამე პრობლემა იქნება, მოქალაქეებს ხოთ საკუთარ პრობლემებთან დაკავშირებით დროულად დაუკავშირებთ. Ანუ ვითარება არ შეცვლილა, ჩვენ დაახლოებით ერთი საათის წინ ვესაუბრეთ სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელთან და თქვა, რომ მდგომარეობა საგანგაშო არ არისო. Ანუ ვითარება ისევ ისეა, სტაბილური არის, დაზარალებულებს ხომ არ მოუმართავთ და უშვათ მერისთვის? არ მოუმართავთ, რაიმე მსხვერპლიამ დაზარალებულთან დაკავშირებით არ არის, მაგრამ დაიტყორა მოქალაქეების სარდაფები, ეზოები, ამიტომაც მიმდინარეობს მუშაობა გაშემოსულ ზარებზე, რომ მაქსიმალურად მეტოჯახს აღმოუჩინოს დახმარება წყლის ამოტუმვაში და იმაში, რაც დიქია ზარალი მიაყენა. Და კიდე ერთხელ რომ გაიმეოროთ, ყველაზე რთული მდგომარეობა რომელ უბნებშია ამ დროისთვის? Ამ დროისთვის მიდაგითხათ, რომ განსაკუთრებულად ძიმე მდგომარეობა არ არის. პირველივე საათებში თავარი დარტყმა იყო ისანის მიმართულებით, მეტროს მიმართულებით, სადაც სანიაღრო იყო ჩახერგილი. დაუყოვნებლი მოხდა ამ სანიაღრეს გაწმენდა, შესაბამისად წყალმა იკლო. პირველივე საათებში მოგვარდა ეს პრობლემა. იყო ასევე ვაკესალურთალოს გზაზე, სადღაც ქვებიც იყო ჩამოშლილი. დღეისათვის, როგორც ამ წუთებში მოგახსენეთ, რომ აიმე საფრთხე არ არის და პრაქტიკულად მარტო სექონდე, კონტროლ სექონდე ბარება სიტუაცია. დიდი მადლობა კურიერის პირდაპირ ეთერში თბილისის მერის მოადგილე ანდრია ურუშაძე საუბრობდა და რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზი კურიერის ეთერში.